ცნობილ ქართულ მწერალს თამაშ ჭილაძეს დღეს 85 წელი შეუსრულდა. არაერთი პოეტური კრებულის, ესეებისა და კრიტიკული წერილების ავტორის წიგნები 50-იანი წლებიდან გამოიცემა. შოთა რუსთაველის, აკაკი წერეთლის და სხვა არაერთი ლიტერატურული პრემიის ლაურეატის ნაწარმოებები თარგმნილია მრავალ ენაზე. მისი პიესების მიხედვით სპექტაკლები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების თეატრებში იდგმება. დასავლეთ გერმანიის რადიო მაუწყებლობამ დრამატურგს პიესისთვის 64 კვარტეტი პირველი პრემია მიანიჭა. 1982 წლიდან წერილის სახელი შეტანილია მსოფლიოს გამოჩენილ პიროვნებათა დიდი ბრიტანეთის ენციკლოპედიურ ცნობარში, აგრეთვე ევროპის გამოჩენილ პიროვნებათა კრებულში. საზოგადოებრივი მაუწყებელი თამაშ ჭილაძეს იუბილეს ულოცავს და კიდევ მრავალ შემოქმედებით გამარჯვებას უსურვებს. ვიტო, თუ აგეთებ რაღაცას რაუნდებს ლაპარაკობ.